ასტრონომებმა ჩვენგან დაახლოებით 247 სინათლის წლის დაშორებული ეგზოპლანეტის ატმოსფეროში წყლის კვარს მიაგნეს. მას გალურ-რომაული ომის ღვთაების პატივსაცემად სმერტრიოსი ეწოდება, სხვაგვარად კი HD 149026b. ის ჩვენთვის ცნობილი ერთ-ერთი ყველაზე მკვრივი და მეტალური ციური სხეულია, ანუ წყალბადსა და ჰელიუმზე მძიმე ელემენტებს დიდი რაოდენობით შეიცავს. ეს ობიექტი ყვითელი სუბგიგანტი ვარსკვლავის გარშემო მოძრაობს, რომლისგანაც 6.4 მილიონი კილომეტრი აშორებს. ორბიტაზე შემოვლას ის სულ რაღაც 3 დღეს ანდომებს, ხოლო სიგანით იუპიტერის 3/4-ია. მისი ერთი ნახევარსფერო ყოველთვის ნათობისკენაა მიბრუნებული. ამიტომ იქ ტემპერატურა 1420 გრადუს ცელსიუსს აღწევს პლუსით. HD 149026b ეგრეთ წოდებული ცხელი სატურნების კატეგორიას მიეკუთვნება, ანუ ცხელი აირის გიგანტია. ასე ეწოდება ეგზოპლანეტებს, რომლებიც იუპიტერის ან სატურნის მსგავსია, მაგრამ მათგან განსხვავებით ვარსკვლავთან ძალიან ახლოს გადაადგილდება, რის გამოც მათი ერთი წელი 10 დღეზე ნაკლებ დროში გადის. ამ ეგზოპლანეტის მეტალურობა მეცნიერებმა ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპით შეისწავლეს და დაადგინეს, რომ მისი ეს მახასიათებელი გამორჩეულია. წესით, რაც უფრო დიდია აირის გიგანტი, მით ნაკლებ ასეთ მეტალებს უნდა შეიცავდეს, მაგრამ სმეტრიოსის შემთხვევაში ასე არაა. მას ასევე ზედმეტად დიდი, მყარი ბირთვი აქვს, რაც მაღალ სიმკვრივეს განაპირობებს. ამისთვის სპეციალისტებმა ესპანეთში მდებარე კალარ-ალტოს ობსერვატორიის სპექტროგრაფი კარმენესი გამოიყენეს, რომლითაც ეგზოპლანეტის ატმოსფეროში არსებულ სხვადასხვა ელემენტის უნიკალურ სპექტრულ ანაბეჭდებს დააკვირდნენ. სწორედ ამის შედეგად გამოავლინეს წყლის ორთქლის კვალიც. ეს მიგნება მნიშვნელოვანია, რადგან ჟანგბადისა და ნახშირბადის თანაფარდობის დადგენაში დაგვეხმარება. ამით კი HD 149026b-ის აირადი გარსის ბუნებას უკეთ გავეცნობით. ასევე აღსანიშნავია, რომ ასტრონომებმა ამ ეგზოპლანეტის ატმოსფეროში სხვა რაღაცაც შენიშნეს. ჩვეულებრივ, როცა ციური სხეულის ერთი მხარე ყოველთვის ვარსკვლავისკენაა მიბრუნებული, ამით განპირობებული ტემპერატურული სხვაობა 8000 კმ/სთ-მდე სიჩქარის ქარს წარმოქმნის, რომელიც ნათელი ნახევარსფეროდან ბნელისკენ ქრის. სმერტრიოსის შემთხვევაში პირიქით ხდება. ამის ერთ-ერთი ახსნა ისაა, რომ მსგავსი ქარი ატმოსფეროს ღრმა ფენებშია, რაც იქიდან მომავალი სპექტრის წითელ დიაპაზონში გადანაცვლებას იწვევს. მეორე ჰიპოთეზის თანახმად, ეგზოპლანეტის ორბიტა ექსცენტრიკულია, ანუ იდეალურ წრეს არ ქმნის. ამის შესახებ მეტის გასაგებად დამატებითი დაკვირვებებია საჭირო. არ დაიძარო, გამოიწერე ჩვენი YouTube არხი, დაგვიჭირე მხარი.